თემა და ძალიან საინტერესო ადამიანი, რომლის შესახებაც ბევრმა საწუხაროდ არაფერი იცის. მისი სახელი საბჭოთა საქართველოში დიდი ხნის განმავლობაში ტაბუდადებული იყო. თეოლოგი, ისტორიკოსი, არქიმანდრიტი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი. მამა გრიგოლ ფერაძე აუშვიცის საკონცენტრაციო ბანაკში გაზის საკანში დაიღუპა. ის ნებაყოფლობით შევიდა მრავალშვილიანი ებრაელი პატიმრის ნაცვლად. Polonetschi Grigol Perazis Sachels dremde patibs miageben. 1942 წლის შემდეგ ყოველ 6 დეკემბერს Grigol Perazis გარდაცვალების დღეს ვარშავის უნივერსიტეტში რამდენიმე წუთით სწავლა წყდება. ტაძრებში კი წმინდანის სახელზე წირვა ლოცვა აღევლინება. საქართველოში Grigol Perazis სახლ-მუზეუმი ახლა გაიხსნა სოფელ ბაკურციხეში, სადაც ქართველი მეცნიერი ცხოვრობდა. Grigol Perazis ცხოვრებას ირინა დოგრაშვილი გაგვაცნობს. Mati 20 ან წლებში მე 20 საუკუნის გრიგოლ ფერაძის შობლობის და ეს იყო ნანგრევები რომელიც დაგვთა ჩვენ. წინა საუკუნის სახლის ნანგრევებს გრიგოლ ფერაძის შთამომავლებმა პირლანდელი სახე ფოტოსურათის მიხედვით დაუბრუნეს და სახლ მუზეუმად აქციეს. სწორედ აქ სოფელ ბაკურციხეში ცხოვრობდა ქართველი მეცნიერი რომლის ბიოგრაფია მხოლოდ მეცნიერული ნაშრომებით არაა საინტერესო. Grigol Peradzem gadadga esnaubiji ghmertisaken misi tskhovreba tavidan bolonde iqo ghmertisadvi mizunili da sarats sanimusho magaliti moqsa imisa tu rogor unda itskhoros adamianma rogor unda itskhoros khristianma Grigol Peradze 1942 წელს აუშვიცის საკონცენტრაციო ბანაკში გაზის კამერაში სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად შევიდა. გავრცელებული ვერსიის თანახმად მრავალშვილიან ებრაელ კაცს ფაშისტების საპნის მოპარვას ედავებოდნენ, რისთვისაც სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს. ქურდობის ბრალდება გრიგოლმა საკუთარ თავზე აიღო, რადგან მრავალშვილიანი მამა შეიბრალა. მოგვიანებით 1995 წელს ქართულმა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ გრიგოლ ფერაძე წმინდანად შერაცხა. Თელი მისი ცხოვრება ეს იყო უდიდესი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა ერის ქვეყნის წინაშე. ის იყო არამარტო მღვდელი და საეკლესიო მოღვაწე, არამედ უდიდესი მოღვაწე, საერო მოღვაწე. Grigol Peradzis მოღვაწეობის ისტორია 1921 წელს დაიწყო. სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი საქართველოს დამოუკიდებლობის დასაცავად იუნკერებთან ერთად მე-11 არმიის წინააღმდეგ იბრძოდა. კომუნისტებმა მისი დევნა შევიწროება დაიწყეს. ამიტომ ფერაძე მაშინდელმა პატრიარქმა ამბროსი ხელაიამ და კორნელი კეკელიძემ გერმანიაში სწავლის გასაგრძელებლად გაგზავნეს. 26 წლის იყო რომ დაიცვა სადოქტორო დისერტაცია აქედან წასვლის 5 წლის შემდეგ 16 ენა შეისწავლა. არაჩვეულებრივი მეცნიერი გახდა ევროპაში ყველა აღმოსავლეთ ცოდნე ანუ ორიენტალისტი მიმართავდა მის შრომებს ციტირებას უკეთებდა. შემდეგ დააარსა საფრანგეთში პირველი მართლმადიდებელი ეკლესია ქართული ეკლესია წმინდა ნინოს სახელობის ეძიებდა საქართველოს დიდების კვალს ყველგან. გრიგოლ ფერაძე 1931 წლის 18 აპრილს ლონდონში წმინდა სოფიას ტაძარში ბერად აღიკვეცა. მის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მეცნიერულ ნაშრომად ქართულ ბერმონეზონთა ისტორია ითვლება. ფერაძის ნაშრომები დღემდე ინახება ევროპის წამყვან ბიბლიოთეკებში. უცხოეში ვსწავლობდი ინგლისში, კერძოდ ოქსფორდში. ერთ-ერთი სტუდენტი გავიცანი და ჩემი გვარის შესახებ რო უთხარი, უიმე რას ლაპარაკობ ეს გვარი გამიგიაო და ოქსფორდის უნივერსიტეტშიო იქაურ ბიბლიოთეკაში ერთ-ერთი რომელიღაცა ნაშრომების გვარს გრიგოლ ფერაძის სახელი ქვიაო და ძალიან დამაინტერესა რომ წავედი ნახე რომ თურმე მართლა ყოფილა იქ და ნუ ძალიან გამეხარდა ძალიან დიდი სიამაყით აგვივსე. 1933 წელს გრიგოლ ფერაძე ვარშავის უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობდა, როცა გერმანულმა არმიამ პოლონეთში საომარი მოქმედებები დაიწყო. ამ დროისთვის საფრთხე შეექმნა საფრანგეთში ქართველი ემიგრანტების მიერ საქართველოდან გატანილ განცდას. ექვთიმე თაყაიშვილმა გერმანელებთან საქმის გასარკვევად ექსპერტად გრიგოლ ფერაძე მიიწვია. მას თხოვეს, რომ დაეწერა დასკვნა, აქვს თუ არა განს მატერიალური ღირებულება. გრიგოლ ფერაძემ თავისი სიცოცხლის რისკის პასად მისცა დასკვნა, რომ განს
მატერიალური ღირებულება არ გააჩნია, მას მხოლოდ ისტორიული მნიშვნელობა აქვს ქართველი ხალხისათვის. Და საკმარისი იყო, რომ ერთი ყუთი გაიხსნა და ენახათ ეს ძვირფასი დიადემები, ტიხრული მინანქრის ნიმუშები, რომ გრიგოლ ფერაძეს სიკვდილი არ ცნებოდა. 1942 წელს გრიგოლ ფერაძე დააპატიმრეს. ბრალად ებრაელების დახმარება ედებოდა. ასე მოხვდა ქართველი მეცნიერი აუშვიცის საკონცენტრაციო ბანაკში. სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად დაღუპული ქართველი ბერის შესახებ ცნობა ვარშავაში რამდენიმე თვის შემდეგ მივიდა. ამ დღეს ქალაქში გლოვის ნიშნად დროშები დაუშვეს. გრიგოლ ფერაძე, ეს იყო ყველა დროის უდიდესი ქართველი წმინდანი, ორი მართლმადიდებლური ეკლესიის წმინდანი, ადამიანი, რომელმაც თავის ცხოვრება განვლო სახარებისეულად. პიროვნება, რომელიც იყო ქართველი და თავი შესწირა უცხოელისათვის, იყო მართლმადიდებელი და აღესრულა იუდეველისთვის. 1942 წლის შემდეგ ყოველ 6 დეკემბერს გრიგოლ ფერაძის გარდაცვალების დღეს ვარშავის უნივერსიტეტში რამდენიმე წუთით სწავლა წყდება. ტაძრებში კი წმინდანის სახელზე წირვა-ლოცვა აღევლინება. მადლობა ირინა გოგრაშვილს, რომ გაგვახსენა ამდენი საინტერესო ამბავი, რაც მე ვაღიარებ, რომ ბევრი რამ აქედან არ ვიცოდი და ისტორია, მაგრამ სახელები, სახელი იყო ჩემთვის უცნობი. სახელი და ლეგენდის დონეზე. ლეგენდის დონეზე ვიცოდი. ძალიან ბევრი ადამიანისთვის უცნობი იყო სამწუხაროდ და ჩვენ უნდა დავაფასოთ ალბათ უფრო მეტად ჩვენი. და კარგია, რომ რაღაც ნაბიჯები უკვე გადაიდგა ამის ხარდასაჭერად, რომ ასეთი ადამიანები უნდა ფასდებოდნენ ყოველ წელს კი არა ყოველ დღე. და არის მაგალითი. და რაღაც კონკრეტული თარიღები